X-Factory, საბედისერო 4 სკამი და მუსიკალური მეგა შოუს ახალი ეტაპი. ვინ დარჩება X-Factory სცენაზე? მიდი სახში თუ რჩება პროექტი. კონკურსანტთა ორი კატეგორია. რჩება. გოგონები და ვოკალური ჯგუფები ჟიურის გადაწყვეტილებას ელიან. პროექტ ტოვებ. ჟიურის ორი წევრი, ორი მენტორი, სოფო და სტეფანე, ჩეული კონკურსანტებიდან ფავორიტებს ირჩევენ. ყოველ ორშაბათს 22 საათზე ამოიცანი X-Factory რუსთავიორზე.